გეიჩი. დილამშვიდობისა, მოგესალმ მიგმეგობრებო, სტატუსი კამერა არ ჩამომიგდო. აი აქვეს ის, აი ზუსტად თქვენს ქვეშ. აი, მავნე. აი მავნე კატა. დილამშვიდობისა, როგორ ხართ? რა საკეთებთ? ახლა ატუსი კამერას ნუეფერები, მოდი. ჩემი სტატუსი. ნახეთ როგორი, ესეთი გახდა ფუნფულა, რას გავდა რომ მოიყვანე, გაჩხინკინებული იყო. ქუჩის კატა იყო, არა, იქ უნდა წავიდეს და კამერა უნდა ჩამოაგდოს. მე მგონი ტატუსის ბლოგერობა უნდა, ხო დადა? ყური როგორ ჩანს. აი. მოკლედ, ეხა გავიგვიძე და წავალთ ეხა მე და თქვენ და გაჩვენებთ. ცვლილებებს. რაც მოხდა გუშინდელს მერე და რაც თქვენ არ გინახავთ ჯერ კიდევ. ბა, დასიტყვით. როგორი აზრია? ხო, მეც ეგრე ვფიქრობ, რომ კარგი აზრია. სტატუსი უნდა გაგწიო ბოდიში. წავიდეთ. მე და თქვენ. ესე იგი, გადავწყვიტე, რომ მაციბარი უნდა გამომეტანა აი აქ შემოსასვლელში და ის მაგიდა, რომელიც მეტყა აქ, უნდა წამეღო. აი აქეთ პატარა ოთახში, ნუ რა თქმა უნდა დასალაგებელია. ეს სარეცხია და ეს კიდე არის დასალაგებელი. აი რა თქმა უნდა, მაგრამ აი აქ დავაგდა, შელაგდა. Ну, მოკლედ ეს ოთახი გადავწყვიტე, რომ იყოს ჯერჯერობით რაღაც საკუჭნაო სტილში. და დავალავო. დღეს მაქვს გეგმაში ამისი გახეხვა, შიგნიდან და გარედან. თუ სამსახურის საქმეების მერე მოვიცალე, იმიტომ რომ ძალიან მალე ვიღლები, ძალიან. აქეთ დავიწყე კედლის ჩამოხევა, აი აქ. ამ კუთხეში მინდა რომ დავდგა მრგვალი მაგიდა. ჩემი მრგვალი მაგიდა. და ეს მხარე მინდა შევხებო. და ანუ მაგ კუთხის დასაჯდომის კამები აი აქ დავდგა მაგას. წინ დავდგა მწვანე მაგიდას, რომელიც ხაი ამ მდგომარეობაში, იმიტომ თავდაკიდა იყო გუშინ ყველაფერი. აქ დავდგა წინ ამ სავარძელს, რომელიც ძაღლიზის ხოლმე და კატასტროფულ მდგომარეობაში. ვაფშე იქით ჩავიტან, გავხეხავდა სხვა მესამე ოთახში დავდგა. მოკლედ აქ აურობა, აქ ფანჯარაც არის. იქნება ძალიან კარგად დასაჯდომი, ვიდეოების გადასაღები, რეცეპტების გადასაღები და და. მოკლედ აი ასეთი გლობალური ამბავი წამოვიწყე აი ამ დროს. აი ასეთი მდგომარეობა, ესენი ყოველთვის უნდა ჩამოვიდეს და მე შეიძლება. ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ დამეხმაროთ ამ საქმის გაკეთებაში, იმიტომ რომ ბლოგერობა, როგორც იცით, არის სამუშაო და ეს ჩვეულებრივი რაღაცაა. მართალია მე არასდროს მითქვია, არასდროს მერიდებოდა ყოველთვის, მაგრამ ასე აიგივე მოკვანგების დროს უსა მიწერენ, რომ აი სულ რატო არიღებ ასეც და ასეც, ან კედელი რატო გაქვს შესაღები, ვისაც სურვილი გაქვთ, ვისაც გიყვარვართ, ვისაც გაქვთ შესაძლებლობა თქვენთვის თქვათ, ის რამდენიც იქნება, ის თანხა არაფერი არ არის, შეგიძლიათ დამეხმაროთ და
წლილი შეიტანს ჩვენ ყველამ ერთად გავაკეთოთ აი ეს მთელი ამბები. ასევე აქ მაგამოსაცხობი პური და საერთოდ ჭუჭელი და მთელი ამბები. ხო და ფიქრობ ახლა დავიწყებ ჭუჭლის დარეცხვას და ცოტა მოგვიანებით ჩაგერთვებით. გუშინ ნამცხვარი გამოვაცხეთ. და ჩვენ შოკოლადის ნამცხვარია. ოხ, ღმერთო, როგორი გემრიელი. რო გავჭრი გაჭრით. მარტო შეხედეთ ამას. როგორია? ნახეთ просто. ნამ. საოცრება. ჯერ არის რომელი საათი? წრის ნახევარი და მე უკვე დავიღალე. ნახეთ. ვინ უყვარს სოფლის მაწონი? სამზარეულოში დავრეცხე. ჭურწელი დავდგი მოსახარშა წიწიბურა. ბავშვები რომ გაიხვიძებენ და იტყვიან ყველაზე გავრცელებულ ფრაზას, რომელიც ბავშვები ამბობენ გაღვიძებისთანავე. აბა ვინ მიხვდება რა არის ეს ფრაზა? უშოვას ხო ფქვი? და დავიღალე. ახლა მალე ვიღლები სადაც. დაკუსი კამერა არ ჩამომიგდო. რატომ დამოხვიდა მაინც ამ სკამზე არ მესმის? დინა მაწონი. დილის 9 საათზე შტანგა ვის გაუგია. მე მიყვარს მაწონის მარტო ზედა ნაწილი. ისე. აი ეს. გამოცხადები. ესე და პუნქულა. დაცა. აი ეს არის ძალიან შოკოლადის ნამცხვარი, ნახეთ. ძირზე არაფერი არ წამისვია. არ დამფენია უფრო სწორად. წასმით რა თქმა უნდა ზეთი წავსვი. კომფორტაში. და ან გემრიელი ძალიან შოკოლადიანი ხაჭოები აქვს. ხაჭოიანი მასისგან არის. სუპერ. ვისაც გიყვართ შოკოლადის ნამსხვრები. მე პროსტო ძალიან გემრიელია. გემრიელია. აა, შიდა ცოტა. მეც არ უნდა ნახეთ როგორი ფუმბულა უბრალოდ. აა, ლუსის მოვიდა მეც უნდა ნახო. ესე იგი ეს იმიტომ წავა რომ დავიხარე ძალიან. აა, ესე იგი პური გა ოღ მერცა პური მაქვს ხოლმეში. ესე იგი ერთი პური გამოვიღე, მეორე გუმელში მქონდა, ხო და კი ახან დამავიწყდა. თქვენთვის ვარ დამეწყო მოყოლა.
ამ ნამცხვარს ისე შევაქცეოდი, რომ სასწაც გამახსენდებოდა. მოვასწავი, გამოვიღე. არ დაიწო. ეს არის როგორც ახში შეარქვეს ხაჭო ბრაუნი. ესე იგი, რატო გავაკეთე ეს და როგორ გავაკეთე? ა სახში ხო ვაკეთებ ხოლმე ხაჭოს იმითი, კაკაოთი და შაქრით. ანუ სიროკების პონში ასე ვთქვა და თონიკეს უყარს ძალიან. ხო და აქ ჩვენთან იყიდება მწვანე კაკაო, რომელიც არ მიყვარს და არც გვიყვარს არავის საერთოდ. და რასიას კაკაო, რომელსაც მე ყოველთვის ყიდულობ ხოლმე განახებ, აღარ იყო. აქ ჩვენთან кайხანია. და კარფურში რო ვიყავი, იქ ვიყიდე. და მოვიტანე თუ არა, თორნიკეს გაუბრთხნია ეს კაკაო, არ დაგახსნილი კონდა ის მწვანე. მაგრამ ეს ხო გემრიელია და იმდენი ჩაუყრია ხაჭოში. პლუს შაქარი, რომ აი იყო რაღაც ციცით როგორი მასა, აი ტალახის გამხმარი გუნდასა, იმდენი სქელი იყო. მაგას როგორ შეჭამდა? იდო მაცივარში დღენახევარი და ვიფიქრე რომ გაფუჭდება მეთქი ხო და დავუმატე ორი ცალი კვერცხი შაქარი და ეს კაკაო იმდენი ქონდა წარმოიდგინეთ რომ სასაც არ დაჭირდა არც კაკაოს დამატება და არც იმისი შაქრის ორი კვერცხი დავუმატე ნახევარი ჭიქარზე დავუმატე იმიტომ რომ წუხელ მაწონი არ მქონდა სოდა და ძმარი ქვილი, რამდენი შეიძლება და საიდუმლო ინგრედიენტი, რომელსაც ვამატებ ხოლმე ნამცხვარს კრახმალის ნაცვლად. ანუ კრახმალი ხო შედის იმაში, კარტოფილში და სიმინდში, ანუ ორნაირი კრახმალი ხო იყიდება და დავაკვირდი მე, რომ თუ მაგალითად სიმინდის ქვილს ერთ ან ორ კოვს დაამატებთ ნამცხვარს ამცხარი გამოდის ყოველთვის ფუმფულო და არ არის ჩავარდნილი. ამიტომ ყოველთვის ამატებ ხოლმე ჭადის ფქვილს, ასე ვთქვათ. და ორი კოვზი ეგ დავამატე. Ну, რაღაც აი უზომოდ ფანტასტიკურია. არც კრემი ჭირდება, არც პუდრი და არც მინანქარი, ეს კიმბელია. მართლა ზობას ვილოცავ. დღეს ეს სამზარეულო დავალაგო. და ვიღაც შემოვიდა. აი, ხუთი წუთით რო გახვიდა, შემოხვია სახლში საურზაურია. უნდა დავალაგო სამზარეულო და მე მინდა ფიქს პრაისში წავიდე. ასკის ფორმებზე. ძალიან გემრიელია. კიდემ მაქვს უამრავი გემრიელი რამე. მაგალითად ნადუღი, ციციბურა, კვერცხი, ყველი და მინდა იცით რა? ერთჯერადი სუპი. მე ყოველთვის წამი მასაც მინდა. Ну, იმის ფარგლებში რამდენად შემიძლია ამ მომენტში ვერ შევტამო. მაგის ფარგლებში ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ის წამო, რაც მინდა. და ეგ არის სწორი. და ძალიან სასაცილო მეცნება რჩები იმ ადამიანებისგან, როგორ ვიკვებო მე, რომელსაც თვითონ აქვს სერიოზული პრობლემები დაკავშირებული წონასთან. ხო, ყველამ თვითონ გადაწყვიტოს, როგორ იკვებოს, იყოს და როგორ პროდუქტებზე იყოს, იქნება ეს ჩანსაღი პროდუქტები, იქნება ეს დიეტები, თუ რა იქნება. მოდით ყველა ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ. ოკეი?